მოგესალმებით მეგობრებო! დღეს საკმაოდ კარგი ვიდეო მაქვს. ვიდეოს იდეა. მოკლედ, ვითამაშებ რბოლას, ხო? თუ ნახოთ როგორ წავა. ასევე რბოლები თითქმის არადროს არ მითამაშია, ამიტომაც გეხოდავით. არ მითხრათ, ნუ ბიხარო, ვიცი. ამჟამად ვიცი. მოკლედ, დაუჯოინდი ვიღაცას, რა ქვია, მოტოს რბოლებზე და აბა ვნახოთ როგორ წავა. ხო. წარმატებები ჩემ ოპონენტებს და მე რა თქმა უნდა. მაგრამ წაგებას უსურვებ ჩემ წინააღმდეგ, რა თქმა უნდა. წავიდა. აბა წავედით. ვახ, გადავარდი. არა უშავს. აი ხო ხედავთ. იმენა რა. ნუ ბობები ხდება. მაგრამ არა უშავს. ვისწავლი მალე როგორ უნდა გახდე მაგარი რბოლაში. იცი? ოპა. ახტი და მიდი შეინარჩუნე, კარგია. ვახში. ხო. ჩემი ტყუპები ვართ, ძმა, ორივე შევიჯახით. აქ. ოპა. გამიშვი? დავაი, გადახდი? აჰე. მაგარი ისაა რბოლა. დავაი, აიცილე. ოპა, ეგა. მშვენიერი, ძალიან კარგი. ის გაიჭედა მგონი, ხო? მიდი. ოპა, მატარებლებზე ძალიან ასწორებს, ძალიან მაგარია. ამას უეჭველი დავალაიქებთ. ოპა. ანუ რამოდენიმე ვითამაშე აქამდე, ცოტა დავამუღამე, მაგრამ მაინც ნუბი ვარ რა. მაგრამ არა უშავს. დავამუღამე მთელნელა. თან მეგობრებო, ვიყიდე PlayStation Plus-ი, როგორც ნუ ხვდებით უკვე რა თქმა უნდა, ონლაინში რო თამაშობ, აბა. ხო? და დამიწერეთ კომენტარებში რა გადავიღო. მოკლედ, მე გეტყვით რა თამაშები მაქვს. მაქვს NBA 2K 25, UFC, Fall Guys-ი, Rocket League-ა, Rocket League-ის გადაღებას ვაპირებ სხვადასხვა მეგობრებთან ერთად. ხო. ან მეგობართან. ხო. ან ერთთან, ან ორთან, ან სამთან, ან რამდენთანაც მოვახერხებ. ან მარტო. მაგრამ მარტო არ მინდა გადაღება Rocket League-ის. აი, ჯეტია უფრო შეიძლება მარტო გადაიღოთ, ან ხო რა, ისეთია ცოტა. ონლაინში რო ხართ, ან ხალხი მაინც არის გარშემო. Rocket League-ა ისაა რა. მარტო შენ რო ხარ, ხალხი მანდაც ამა ჯეტია სულ სხვა რა. მარტო რო ხარ და Rocket League-ა სულ სხვა. ამასობაში მე მეგობრებო გეტყვით რომ გამოიჭეროთ არახი დალაიქოთ ვიდეო და დამიწეროთ კომენტარებში რა თამაში ვითამაშო. ხო. NBA 2K-ში ვითამაშო თუ არა მაგალითად ონლაინ მეჩები, My Team-ი, My კარიერა გავაგზავნო და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა თუ აქამდე მიყურებთ კიდე, ჰა. ვა, ხიძი გადავდივარ. ხო. ვახჩი. ვახ. არა ეს რუკა ეს რა ქვია, რბოლა მართლა ძალიან მაგარი გაკეთებულია და საღო ვინც ეს გააკეთა მართლა. თან ძალიან მაგარ ადგილას პირდაპირ ტყეში, თან მოტოები ძალიან მაგარია მართლა. 5-დან 5. 10 ვარსკვლავს დაუწერდი 10-დან. ნუ არა 9-ს. მაგრამ ძალიან მაგარია მართლა, ხო. ვახ. ნახე დამეწიერ დამპალი ეს. ოპა. მე და ეს არა ძმა სწრაფი მოტო ყავს ძალიან ამას ხო. მაგრამ მაინც დაახლოებით ერთად მივდივართ. ერთნაირად. ოპა. დავაი. ოპა. ოპა. ოპ. ძალიან მაგარი რბოლა. ყველაზე მაგარი რბოლა რაც კი ოდესმე მითამაშე. ძალიან. იდი. ეხა ისე მეგობრებო, სხვა ბაგარაკზე და შუქი ეხა რო წავიდეს გავაფრენ. ძალიან კაი ვიდეო გამოდის საკმაოდ და ნამდვილად არ მინდა რომ შუქი წავიდეს. ხო. ხო, ეხა რო წავიდეს გავჭედა ძმა. აი მართლა ძალიან გასართობია რბოლები და ვისაც ჯეტია გაქვთ და PS Plus-ი გირჩევთ ნამდვილად რომ ითამაშოთ. ოპა. ნახე, მაინც გადამასწროს მ. ამას დატონინგებული ეყოლება? არ ვიცი. გადი აქედან ძმა. ბუმ. არა მეთქი გადაეჩეხა თქო და ზუსტად უკან მყავს. მიდი. დავაი. კარგად მივდივართ საკმაოდ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ პირველ ადგილას არ ვართ, მაინც მაგარია, ხო? სად მოვკვდი ეს რა არის? სად ავყი, რანაირად უნდა მოკვდე მაქედან? არა უშავს. ბოლოზე რო გავივიდე, მაინც ძალიან ვისიამოვნე მართლა. თან მეორეზე გავდივარ წესით. ცოტათი მისწრებს ის. ხო, წესით მომიგებს და ამას მაგრა უსწრებ ძალიან თან, ხო. მესამე ადგილოსაც. ვაფშე დავეწიო. ნუ ხო. მიდი. აუ იქნებ მატარებლებზე გადაიჩეხოს სადმე რა. ვახში. და მითხარით მეგობრებო როგორ ვატარებ? მე მგონი ცულად აღარ ვატარებ საერთოდ. ოპა, გადავასწარი. ნუ ვიცი, მერე რო ვთქვი. უბრალოდ მერე ვთქვი რა, თორე. დილეი კი არა. ის ცოტა დილეი კი აქვს ჩემი იმას, YouTube-ს რა. YouTube-ს რა, recordings. არა უშავს. აი. ო, ეს წინ დახტება, ხო ვიცი. წინაზეც ეგრე გამასწრა, ხო. აუ, კარგი რა, ეს არ არის სამართალი. ჩავარდი წყალში. ეს არ არის სამართლიანი. რას ვიზავთ? პირველზე ვერ გავედით, მაგრამ მეორეზე გავედით. ხო. სამწუხაროდ უკეთესი მოტო ყავს ჩემზე. ხო. არა უშავს, ძალიან კარგი იყო მართლა, ძალიან უმეწონა. 9000-ით შევიჯიბეთ. ძალიან კაი. აგიბრუნდით აი ამ ლამაზი ხედით და მინდა რომ დაგემშვიდობოთ. ძალიან დიდი მადლობა თუ ვიდეოს უყურეთ, იმედია მოგეწონათ რბოლა, ისიამოვნეთ და ხვალ ვაპირებ რომ გადავიღო ვიდეო ან რამოდენიმე დღეში ვნახოთ რომ ხვალ დავდებ უეჭველი ვიდეოს რაღაცის მაინც, უბრალოდ ან ხვალ ან რამოდენიმე დღეში დავდებ ვიდეოს ჯეტიაში, სადაც ვიყიდი ძალიან მაგარ მანქანას, დავატუნინგებ და გავტესტავ. ეგეთი ძვირიანი მანქანა არ იქნება 400,000 რაღაც, მაგრამ იმედია მაინც ისიამოვნებთ. ამ ვიდეოთი იმედია ისიამოვნებთ. ძალიან დიდი მადლობა და დროებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. Peace.